მოგესალმებით ჩვენო ერთგულო მაყურებელო და მოთამაშეებო, ჩვენ როგორც ყოველთვის 5.35 ოქროს ბურთის სტუდიაში ვართ. დღეს ჩვენი საიუბილეო გათამაშება, ჩვენ უკვე მეასად ვხდებით ერთმანეთს. ამ დროის მანძილზე მოგებული ბილეთების რაოდენობა 60,000 მიუახლოვდა. წარმოიდგინეთ, რამდენი გამარჯვებული გვყავს. თუ გსურთ შემოგვიერთდეთ, უნდა იწვიოთ ჩვენ საიტს loto.gr ან შეიძინოთ ბილეთები ლოტოს დაბრენდილ ჯიხურებში, სადაც ასევე იყიდება მომენტალური გათამაშების ბილეთები. ჩვენი ჯეკპოტი დღეისთვის კი 91,518 ლარს შეადგენს. სანამ ამუშავდება ჩვენი ლოტოტრონი, ვილაპარაკოთ ჩვენ იღბლიან ციფრებზე. იმედი მაქვს, რომ დღეს გამოჩნდება თქვენი იღბლიანი ციფრები და ემთხვევა ჩვენ კომბინაციას. ჩემი იღბლიანი ციფრი და საყვარელი ციფრი არის 21. იმედი მაქვს, რომ 21-ის გამოჩნდება დღეს. იმის იმედიც მაქვს, რომ დღეს გამოჩნდება ოქროს ბურთი და გათამაშდება ჩვენი ჯეკპოტი. თუმცა ჯეკპოტის გარდა საკმაოდ სოლიდურია მეორე საფუძო კატეგორიის თანხა, ის 40,000 ლარს მიუახლოვდა. დაველოდოთ ჩვენ პირველ ბურთს. მანამდე შეგახსენებთ, იგებს ის, ვინც თამაშობს, თამაში კი შეუძლია ყველას, ვისი ასაკიცაა 18 წელს ზემოთ და ჩვენი პირველი ციფრი გახლავთ 8. ესე დაიწყო ჩვენი რიგით მეასე გათამაშება. დაველოდოთ ჩვენ მეორე ბურთს. თქვენ სახლიდან გავუსველოთ, შეგიძლიათ ითამაშოთ ჩვენი ლოტო, ამისათვის უნდა იწვიოთ ჩვენ საიტს loto.gr. მეორე ციფრი დღეისთვის გახლავთ 27. წესით უკვე უნდა ვყავდეს მეხუთე საფუძო კატეგორიის გამარჯვებული. მე ოქროს ბურთის მოლოდინში ვარ. მაშასე ჩვენი მესამე ციფრიც მოემართება ჩვენსკენ და მესამე ციფრი გახლავთ 28. 8, 27, 28. საინტერესო კომბინაცია გვაქვს. და ჩვენი მეოთხე ბურთიც მწვანეა, მოემართება ჩვენსკენ და ჩვენი მეოთხე ციფრი არის 30. შეგახსენებთ, როცა თქვენ იძენთ საქართველოს ეროვნული ლოტარეის ბილეთს, თქვენ ავტომატურად ხდებით ყველმოქმედების თანამონაწილე. და ჩვენი მეხუთე ბურთიც მწვანეა და ჩვენი მეხუთე ციფრი დღეისთვის გახლავთ 19. იმედი მაქვს, რომ ეს ციფრები უკვე არის შემოხაზული თქვენ კომბინაციაში და თქვენ უკვე ზეიმობთ თქვენ გამარჯვებას. გავიმეორებ ციფრებს, თქვენ კი გადაამოწმებთ. 8, 27, 28, 30 და 19. ვინც გამოიცნობს ამ ხუთი ციფრის კომბინაციას, გახდება მეორე საპრიზო კატეგორიის გამარჯვებული და წაიღებს სახლში თითქმის 40,000 ლარს. ახლა კი რეკლამის დროა და რეკლამის შემდეგ ჩვენ ისევ შევხვდებით ერთმანეთს. დროებით. ხო. არის სხვა? სად ვიყურები კამერაში? არა, მე მიყურეთ. მე მიხსენებ. არის. წავიდა. დღის განმავლობაში ათასობით ფრინველი გავდივარ დავალებაზე. ჩვენი მთავარი ფუნქცია არის მინიშნების მიცემა. ვაფრთხილებთ მეგობრებო, შესაძლოა გაგიმართლოთ. ხო, რა თქმა უნდა, სკეპტიკოსები ჭარბობენ. იმის მაგივრად რომ გაუხარდეთ და შესაბამისი ნაბიჯები გადადგან, ძირითადად მათ უკმაყოფილებას და რიგ შემთხვევაში გაღიზიანებასაც ვიწვევთ. არა, არ ჯერათ, არა და ყველასთან გავდივართ კონტაქტზე. ნიშნებს ვერ გებულობენ, ვერ იგებენ. იგებენ თუ გებულობენ? იგებენ. აა, ხო. ვერ იგებენ ნიშნებს და როგორ მოიგებენ? ისევ დავბრუნდით ჩვენ ულამაზეს სტუდიაში და თქვენთან ერთად ველოდებით ცხრილს. ნეტავ გათამაშდა თუ არა ჩვენი მეორე საპრიზო კატეგორია და სულ გათამაშებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 943-ს გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მე ვულოცავ ამ ადამიანებს გამარჯვებას. განაგრძეთ ჩვენთან ერთად თამაში. ვინც ჯერ კიდევ არ დარეგისტრირებულ ხართ, დარეგისტრირდით, შეიძინეთ ბილეთები, დაუჯერეთ ნიშნებს, იმიტომ რომ მოგება შეუძლია ყველას. ახლა უნდა დაგემშვიდობოთ, ჩვენ ყოველ საღამოს 22 საათზე შევხვდებით ერთმანეთს, გისურვებთ წარმატებებს და გახსოვდეთ. ენდეთ ნიშნებს, მოგება შეუძლია ყველას. ნახვამდის.